Excel-ი კვლავ აგრძელებს ჩვენს გაოცებას და დაამატა კიდევ ერთი ახალი ფუნქცია, რომელიც გვიხდენს ტექსტის დადგენას თუ რომელ ენაზე არის ის დაწერილი. მე გიორგი ვარ დათქიშვილი და თქვენ უყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს. მაშ ასე ვნახოთ ფუნქცია 365 Excel-ისათვის, ეს არის ფუნქცია detect language, რომელშიც ძალიან მარტივად უბრალოდ უთითებთ იმ უჯრას, რომელშიც წერია ტექსტი მე ვარ ქართველი და მაშ სადამე მე ვარ ევროპელი. და როგორც ხედავთ, ეს ტექსტი სხვადასხვა ევროპულ ენებზე გვაქვს ჩამოწერილი. შესაბამისად ველოდებით, ჩამოგვაქვს ქვემოთ და როგორც ხედავთ, უკვე დაიანგარიშა, გამოთვალა და დაადგინა თუ რომელი ქვეყნის ენა გახლავთ დაწერილი რომელ უჯრაში. მადლობა ყურადღებისათვის, არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გელოდებით ტრენინგებზე.